ნებისმიერი ქალბატონისთვის საყვარელი საქმიანობა, სილამაზის სალონებში ხშირი სტუმრობა. Მრავალი პროცედურებისა და არაჩვეულებრივი შედეგის მიღება კი ეს ჩვენი მთავარი მიზანია. Თუმცა ამისათვის საჭიროა კომფორტული გარემოსა და ხარისხიანი მომსახურების შერჩევა. Ჩვენ სილამაზის სალონ ჟენელის ვესტუმრეთ. Ერთად გავლამაზდებით ფეშენ თაიმთან ერთად წავედით. Ახალი ბრენდი ჟენელი საქართველოში არსებულ სილამაზის სალონებს ცოტახნის წინ შეემატა. Კიდევ ერთი სივრცე, სადაც თქვენ მაღალი ხარისხის პროდუქციით და პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდით მოგებ სახურებად. Გარდა იმ სალონური მომსახურებისა, რაც არის ზოგადად თქვა სალონებში, ნუ იგივე თმა, სხვადასხვა ბარცხნილობები, მანიკური, პედიკური, მაკიაჟი ასე შემდეგ, გვაქვს დავამატეთ ახლა ძალიან საინტერესო ეს პერმანენტური მაკიაჟი, რომლებიც ძირითადად სალონებში ნაკლებად კეთდება ხოლმე, კეთდება უფრო ესთეტიკის ცენტრებში, სხვადასხვა კლინიკებში, იმიტომ რომ ცოტა ისეთი არის მართლა მაღალ პროფესიონალიზმს მოითხოვს. შევიძინეთ ავტოკლავი, რომელიც 100%-ით უზრუნველყოფს ამის დაცვას, რომ ადამიანი არის დაცული ნებისმიერი, იმიტომ რომ ეს არის სტომატო ფსიქოლოგების დონეზე აკეთებს ამ სტერილიზაციას. კეთდება თვითონ სავარცხლების სტერილიზაცია დღის ბოლოს აუცილებლად, იმიტომ რომ ყოველი ახალი კლიენტი ივარცხნება ახალი სავარცხლით, თქვა თუ კეთდება თვითონ მაკრატლებსაც სტერილიზაცია, იმიტომ რომ რაღაც არასასიამოვნოა, როცა ხედავთ, რომ რაღაც გამოყენებული ნივთით კეთებენ. ძალიან სასიამოვნო ფაქტია ეს, როდესაც სალონში მიდიხარ. შენ ტატუირება ახსენე, ტატუაჟი ახსენე, ეს ერთ-ერთი პოპულარული მიმართულება და განსაკუთრებულად მეც პირველი აქ რომ შემოვედი, პირველი ვკითხე თქვენ სპეციალისტს, ანუ წარბების ტატუაჟი, რომელიც ძალიან კონტური თვალი რაღაცა სხვადასხვა, ანუ ეს ვისაც უნდა რომ ეს გაიმკვეთროს ეს კონტურები. უკვე ამის საშუალება არის, დავამატეთ ახალი მომსახურება, რაც დაგვემატა და ნავით აბსოლუტურად უსაფრთხოს, რაც თქმა უნდა ძალიან გამოცდილი და ძალიან კარგი სპეციალისტი, რომელიც უკვე ნამუშევარი არ აუცილებს 14 წლის გამოცდილების სტაჟი აქვს. გუნდი, რომელიც ბრენდის შექმნაზე მუშაობდა, შეეცადა მაქსიმალურად გაეთვალისწინებინა გამოცდილება და შექმნა ყველა საჭირო პირობა, რომელიც სრულყოფის შეგრძნებას მოგანიჭებთ. ყველაფერი კი დაიწყო სახელის და ინტერიერის შერჩევით. ფრანგული სახელი ჟენელი და დომინანტი თეთრი ფერი აქ მოსულ ადამიანებს არისტოკრატულ განწყობას შეუქმნის. მომღერალმა ნათია დუმბაძემ ჟენელის სტილისთან ერთად დღის ვარცხნილობა შეარჩია და საბოლოო შედეგი ფეშენ თაიმთან ერთად შეაფასა. რამდენად ხშირად უთმობ საკუთარ თავს და საკუთარ გარეგნობას და მოვლის საშუალებებს, აი სალონების სტუმარი რამდენად ხშირი ხარ და მოყვარული? რო გითხრა, რომ ანუ ძალიან ხშირად ხდება ეს ყველაფერი, ნამდვილად არ არის, მოგატყუებ ჩვენი რეჟიმიდან გამომდინარე. როგორ მოგეწონა ეს სივრცე, სადაც შენ ახლა სტუმრობ, სალონ ჟენელის და შენი ვარცხნილობა, რომელიც ჟენელის სტილისტმა შეგირჩია? ძალიან მომეწონა. იცით, ესე ხშირად ამ დავარცხნილებს ზოგადად მაქვს ბუნებრივად ხეული თმა და არ ვატარებ ესე ხშირად დავარცხნილს და მართლა ძალიან მომეწონა და სხვათა შორის გადავხედე ფრაისლის და ვარ ძალიან კმაყოფილი და სხვა პროცედურებსაც დარწმუნებული ვარ გამოვიყენებ აუცილებლად. სალონმა ჟენელი მიზრუნა იმისთვის, რომ შენ შემდეგშიც ძალიან ლამაზი იყო, შენ საქმიანობაში იყო წარმატებული და ამისთვის გჩუქნის სასაჩუქრე ბარაც, რომელსაც გამოიყენებ ძალიან კარგი პროცედურებისთვის, ის რომელიც შენ გამდგა. ძალიან დიდი მადლობა სილამაზის სალონ ჟენელს. უხმესი მადლობა, აუცილებლად გამოვიყენებ უახლოეს მომავალში. მადლობა. სალონი ჟენელი მომხმარებელს მრავალფეროვან მომსახურებას, თმის, ფრჩხილის და კანის მოვლასთან დაკავშირებულ ყველანაირ პროცედურას თავაზობს. თქვენ ყოველდღიურ ან სადღესასწაულო გარეგნობას სპეციალურად მოწყობილ სივრცეში ჟენელის ვიზაჟისტი შეგირჩევთ. პერმანენტული მაკიაჟი და ტატუაჟი მხოლოდ პროფესიონალს ანდეთ, რომელიც ჟენელიში აუცილებლად დაგხვდებათ. და ბოლოს ჩემი დროც დადგა და ახლა ჟენელის ვიზაჟისტთან ერთად გავლამაზდები, გავიკეთებ ვიზაჟს და ამ ყველაფერში უკვე ნატა დამეხმარება. ნატა, გამარჯობა. მიმიღებ, შეიძლება? ძალიან მაინტერესებს, რა შემომთავაზებ. მე ცოტა-ცოტა რო არ მოგატყო ვიზაჟი მისია, მაგრამ მე ვიცი, რომ ჩემს ვიზაჟს სჭირდება პატარა კორექცია. იმისათვის, რომ მაგალითად გამოიკვეთოს ნაკვთები კიდევ უფრო მკვეთრად. კეთდება
ანუ უფრო მკვეთრი მაკიაჟ შემოთავაზებ. მოდი ვსინჯოთ ახლა Fashion Time-ის კამერის წინაშე ეს ყველაფერი. მოდური აქცენტები, რომელიც Fashion Time-თან ერთად სალონ ჟენელიში დავსით. მე დროებით გემშვიდობები შემდეგ გადაცემამდე. And everything went from wrong to right, all the stars came